ჭავჭავაძის 62, საქართველოს ბანკის სოლო. ზუსტად არ ვიცი აქ რა უნდა შემოვთავაზონ, მაგრამ გუშინ ტელეფონზე საუბრისას მოსმენილი სიტყვები განსაკუთრებული ექსკლუზიური და კომფორტული საკმარისი აღმოჩნდა იმისთვის, რომ დილით 9 საათზე გამეღუძა და აქ მოვსულიყავი. გამარჯობათ. თიკო ვარ მე. სასიამოვნოა. გუშინ დამირეკეს და მთხოვეს მობრძანე. მადლობა. გამარჯობა. თქვენ მესაუბრეთ? გვაქვს რამდენიმე დოკუმენტი ხელმისაწვდომი. უკვე უნდა მოვაწერო ხელი. არც ვკითხულობ, ისე გენდობით და ვაწერ პირდაპირ ხელს. თიკო გადმოგცემთ ორ ბარათს, ერთი არის სოლო ბარათი, რომელიც არის სადებიუტო ბარათი თქვენი პირადი ანგარიშებისთვის. ეს არის ექსკლუზიური ბარათი ჩვენი კლიენტებისთვის. გაქვს ოთხი ანგარიში მიბმული და სრულად დააკმაყოფილებს შენ საბანკო მოთხოვნილებებს, ვიმედოვნებთ. და ასევე გადმოგცემთ American Express Gold ტიპის საკრედიტო ბარათს, რომელიც არის ექსკლუზიურად ჩვენი სოლო კლიენტების შეთავაზება. American Express Gold-ით მიიღებ მსოფლიოს მასშტაბით სხვადასხვა ობიექტებში ფასდაკლებებს, საკმაოდ მაღალ ფასდაკლებებზეა საუბარი. გარდა ამისა, აგროვებ ქულებს, რომლითაც შემდგომში შეგიძლია აირჩიო შენთვის სასურველი საჩუქარი.